მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. როგორც ხედავთ, თქვენ წინაშე ოშო ზენ ტარო და შესაბამისად თქვენთვის გაიშლება ოშო ზენ ტაროს დასტა ასეთ თემაზე. იღბალი, რომელსაც დიდი ხანია რაც ელოდებით. სად არის გაჭედილი თქვენი იღბალი და რა არის მისი შემაფერხებელი მიზეზი? მოდით ნახოთ, რა პასუხი ექნება ამაზე. ოშო ზენ ტაროს თქვენთვის, ესე იგი ვიმეორებ სათაურს, რა სათაურითაც დაიდება ეს ვიდეო, ეს საჯარო გაშლა. იღბალი, რომელსაც დიდი ხანია რაც ელოდებით. სად არის გაჭედილი თქვენი იღბალი და რა არის მისი შემაფერხებელი მიზეზი? რატომ არადა არ მოდის იღბალი თქვენს ცხოვრებაში და ელოდებით კია? აბა ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. თქვენთვის იშლება ტარო, თქვენთვის იშლება ოშო ზენ ტარო. პრინციპში ეს არის ორაკული, ორაკული უფრო მეტია ვიდრე ტარო. იღბალი, რომელსაც დიდი ხანია ელოდებით. სად არის გაჭედილი თქვენი იღბალი და რა არის მისი შემაფერხებელი მიზეზი? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. სქემის მიხედვით და დაისმება 8 შეკითხვა. პირველი შეკითხვა. თქვენი ენერგიები, როგორ ხედავს ტარო ამ ენერგიებს? რა ენერგიებს ფლობთ? ჩვენ ახლა ვაინტერესებს, რა არის შემაფერხებელი თქვენი იღბალის, ხო? სად არის გაჭედილი, ამდენი ხანი რო ელოდებით, რატომ არ მოდის, მისი შემაფერხებელი მიზეზები რა არის? პირველი შეკითხვა, თქვენი ენერგიები, როგორ ხედავს ტარო ამ ენერგიებს? რატო ვეკითხები ენერგიებს? იმიტომ რომ დაბინძურებული კარმა, დაბინძურებული ბიოველი აფერხებს იღბალის შემოსვლას, წარმატების შემოსვლას და საერთოდ ზოგადად ცხოვრება იძენს ძალიან ისეთ მუქ რუხფერს. აი როგორ გითხრათ, არ არის წარმატებები, არ შემოდის მოწყენილობა, უიმედობა, იმიტომ რომ აი ესე ხართ თქვენ განწყობილი, თქვენი აზრებით, თქვენი ემოციებით. ეხლა მეორე, თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი სურვილი, ნახოთ აბა. თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი სურვილი, ეს შეკითხვა დაისმება. აი ა მესამე, თქვენი მუხტი, მიაღწიოთ რამეს, ანუ თქვენ შანაფიქრს. მესამეც დაისმება აქ. ერთი წამით სქემას დავხატავ, თორე ასე მიშლება ხელი. სქემა მჭირდება, ესე იგი ასე იყოს: პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე და მერვე. აი ასე ასე გავაკეთოთ. მესამე, თქვენი მუხტი, როგორ ხედავს ოშო ზენ ტარო თქვენს მუხტს, რომ მიაღწიოთ აი თქვენს ჩანაფიქრს. მეოთხე, თქვენი საკუთარი ძალები, რითიც აპირებთ, რითიც აპირებთ, რომ მიაღწიოთ თქვენ შანაფიქრს. ეს თქვენი საკუთარი ძალებია თუ სხვების დახმარება? აბა ნახოთ, რამდენად ჩანს თქვენი საკუთარი ძალები და ნუ რა დონის არის, რა სიძლიერის არის, რომ აი განსაზღვროთ, იცით, რომ ერთ-ერთი ფაქტორი ეს ხომ არ არის შემაფერხებელი ფაქტორი, რომ იღბალი იგვიანებს თქვენ ცხოვრებაში. მეხუთე, როგორ გახდეთ, როგორ ხედავთ სამყარო, როგორ ხედავთ სამყარო, ნახოთ აბა. როგორ ხედავთ სამყარო მეხუთე. რამდენად ხართ მზად, რომ მიიღოთ ეს მადლი, იღბალი არის აი ამაში ეს პასუხები. როგორ ხედავთ სამყარო, რამდენად ხართ მზად, რომ მიიღოთ ეს მადლი, ანუ იღბალი. სხვათაშორის თქვენ ახლა ვიცი, იფიქრეთ, რომ რაოდრად უნდა ამას მზად ყოფნა, იღბალი ყოველთვის კარგია და მისაღები. კი ბატონო, შეიძლება ეხლაც მოვიდეს იღბალი, მაგრამ თქვენ მზად ხართ მის მისაღებად?
მენტალურად უნდა იყოთ მზად. შეიძლება ეს იღბალი აი ეხლა აი ამ თქვენი მენტალური განვითარების დონეზე როგორც იმყოფებით, შეიძლება თქვენთვის დამღუპველი აღმოჩნდეს. ხომ გესმით? არ იყოთ მზად, რომ ის ჭკვიანურად გამოიყენოთ. შეიძლება ეს იღბალი თქვენ გექცეთ რაღაც განსაცდელად. ძალიან ისეთ მნიშვნელოვან სამყაროს მიერ გაკვეთილად, რომელიც კუას გასწავლით. და საერთოდ ზოგადად ყველანაირი იღბალი, ასე ვთქვათ, იღბალი წარმატება, ეს არის სამყაროს მიერ გამოცდა ადამიანის. ასე რომ დიდი სიფრთხილე გმართებთ. მეხუთე, მეექვსე, თქვენი მენტალური განვითარება, რამდენად სწრაფად, ერთი წამით როგორ მიწერია, რამდენად სწორად მოახდენდით ამ იღბალის გამოყენებას, აი სწორედ რაზედაც ვსაუბრობ. მეხუთე არის ეს, თქვენი არა, ეს უგაცრავად მეექვსეა ეს. მეექვსე, თქვენი მენტალური განვითარება, რამდენად სწორად მოახდენდით ამ იღბალის გამოყენებას, აი ეხლა რომ მოსულიყო იღბალი. შემდეგ და მეშვიდე, სადამდე მიგიყვანდათ იღბალი, რომ ქონოდათ რამდენიმე წლის მერე. მეშვიდე. მერვე. რას გირჩევთ დარო? დავიწყოთ. ესე იგი, მივყვეთ შეკითხვებს. პირველი, თქვენი ენერგეტიკა, თქვენი ენერგიები, როგორ ხედავს ტარო ამ ენერგიებს? პირველი, თქვენი ენერგეტიკა, თქვენს ენერგეტიკას რა აფუჯებს იცით? აი თქვენ სიღრმეში, აი თქვენ სული სიღრმეში ჩაგუდებულ უიმედობას, სიცივეს, რომ იმედი აღარ გაქვთ თუ რამე გამოსწორდება თქვენ ცხოვრებაში. გესმით? აი რაღაც აი ასეთი უკმაყოფილება ჩანს თქვენი წარსულისგან გამომდინარე. თქვენ ელოდებოდით, არა და არ გამოჩნდა წარსულმა გადკინათ გული, სული. მოკლედ, არ გაგიმართლათ. თქვენ ვერ წარმართეთ თქვენი ცხოვრებას სწორად. ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ჩვენ თვითონ ვართ და თქვენ ვერ აღმოჩნდით კარგი, ნიჭიერი რეჟისორი თქვენი ცხოვრების. მოკლედ, აქ ჩანს, იცით როგორი მდგომარეობა გაქვთ? აი ერთი რაღაცა სუსტი ადგილი რომ მოგინახოთ ადამიანმა, ხო, სუსტი წერტილი, იმ წუთში გადმოაფქვევთ ცრემლებს და ეს ძალიან კარგი იქნება. ეს იქნება გამოთავისუფლება იმ ნეგატიური ენერგიების გამოშვება იქნება თქვენი სულიდან. და ეს იქნებოდა თქვენი კარმული ვალების თუ ბიოველის გამწმენდი. ძალიან კარგი იქნებოდა. მეორე, თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი სურვილი. თქვენი ჩანაფიქრი არის აი ესეთი, რომ რაღაცნაირად დასტაბილურდეს თქვენი ცხოვრება, დამშვიდეს თქვენი ცხოვრება. მოგეცეთ ენერგია და ცხოვრების, აი რო იყვნენ ხალისიანად ცხოვრების უნარი. თქვენ თვითონაც გრძნობთ, რომ ეს ხალისი დაკარგული გაქვთ. უიმედობა გაბატონებულა თქვენ სულში. ხო? იცით რა არის? საკუთარ თავზე გჭირდება თქვენ მუშაობა. ვერავინ ვერ გიშველით. ვერც ერთი ფსიქოლოგი, ვერც ანტიდეპრესანტი, ხო, საერთოდ გამორიცხულია. თუ თქვენ თავს თქვენ თვითონ არ უშველეთ. ასეთი შეცახილებით. გააცნობიროთ თქვენი მდგომარეობა, შეიცანეთ საკუთარი თავი, სად არის თქვენი სისუსტეები. მოახდინეთ ყურადღების გამახვილება აი იმ სისუსტეებზე, გადაამუშავეთ, დააქუცმაცეთ, დაბეგვეთ თუ გინდათ, როგორც გინდათ ისე დაამუშავეთ აი ეს აზრები, როგორც მატერიალური მაგალითად რაღაცა საგანი და გაუშვით წარსულში. და მხოლოდ მოახდინეთ კონცენტრირება პოზიტივზე, კარგ აზრებზე, იმედიან აზრებზე. გესმით? თქვენს კრეატიულ გეგმებზე მოახდინეთ კონცენტრირება.
თქვენ ძირითადად ფიქრობთ აი სულ წარსულზე, წარსულის რაღაც მოგონებები გიტრიალებთ თავში, რაც ძალიან აბინძურებს ბიოველს, მინდა გითხრათ, აი ნეგატიური ბლოკები ადევს თქვენს ენერგეტიკულ არხებს და რანაირად უნდა შემოვიდეს ღვთისმადლი, როცა თქვენ თვითონვე ბლოკავთ ამ ყველაფერს. მესამე, თქვენი მუხტი მიაღწიოთ რაღაცას. ანუ თქვენ ჩანაფიქრს, მოდით ნახოთ თქვენი მუხტი. თქვენი მუხტი, შეხედეთ ამას. რა მუხტი ჩანს ახლა აქ? არაფერი, ხო? არაფერი მუხტი არ ჩანს. თქვენ ზურგი გაქვთ შექცეული აი ერთადერთ გზაზე, რომელიც არც ისეთი ვიწრო არ არის, თქვენ წარმოიდგინეთ. სამყარო სანადგომა ჩანს. უბრალოდ უნდა დაინახოთ ეს გამოსავალი, რომელიც თქვენს ხელთ არის, რომელიც თქვენთან ახლოს არის ძალიან. უბრალოდ ეს თქვენ უნდა დაინახოთ, ეს თქვენ უნდა შეამჩნიოთ. მაგრამ როგორ შეამჩნიოთ, როცა ასეთ ფიქრებში ხართ ჩაძირული, ხო? წუხარებით ხართ მოცული. ჩემო კარგო, გამოფხიზლდით. გამოფხიზლდით, თქვენ თუ გინდათ რაღაც მართლა იღბალი მოვიდეს, მართლა რაღაცა ბედნიერებას ეწიოთ, გაიღიმოთ ცხოვრებაში, ხო? თქვენს ხელთ არის თქვენი მომავალი დღეები. თქვენ თვითონ გაქვთ ზურგი შექცეული ამ ბედნიერებაზე, სხვას ნურაფერს ნუემტურით და ცხოვრებასაც ნუემტურით. შემდეგ ეს მერამდენე იყო, ეს იყო. ხო, ასეთნაირად. ესე იგი, თქვენი სადამდე მიგიყვანთ, როგორ ხედავთ სამყარო, რამდენად ხართ მზად, რომ მიიღოთ ეს მადლი, ეს იღბალი. ეს მეხუთე ყოფილა, უკაცრავად. ეს არის მეხუთე, კი ბატონო. მეექვსე, თქვენი მენტალური განვითარება, რამდენად სწორად მოახდენდით ამ იღბალის გამოყენებას. ეხლა რომ ქონოდათ, აი ეს შანსი იღბალის, რამდენად მოახდენდით ამ იღბლის გამოყენებას? ნახოთ, მეექვსე, სად არის მეექვსე? აი მეექვსე. მეექვსე. ხო, მეექვსე არის სწორედ აი ეს. ამცდა უბრალოდ კარტები. მეექვსე არის ეს მენტალური განვითარება. თქვენი მენტალური ძალიან დამძიმებული ხართ, ემოციურად გრძნობებით დამძიმებული. თქვენ უშლით ხელს აი ამ იღბალის შემოსვლას. მეხუთე, როგორ ხედავთ სამყარო, რამდენად ხართ მზად, რომ მიიღოთ ეს მადლი? კოშკი, ამოდის კოშკი. ეს ალბათ ვინც გარკვეულია ტაროში, მან იცის და ბევრი ახსნა განმარტება არ არის საჭირო, თუ რასაც ნიშნავს კოშკი. კოშკი ეს არის რაღაც დასასრული, რაღაცის ტკივნეული დასასრული, მაგრამ თან იქვე იწყება რაღაცა ახალ, აი როიტყვიან ცეცხლი ხომ ასუფთავებს, ყველაზე ძალიან კარგად ასუფთავებს ნეგატიურ ენერგიებს, ხო? აი ეს ცეცხლისებური ენერგია, აი ეს განსაცდელები, რაც შემოსულა თქვენ ცხოვრებაში, შესანიშნავად ასუფთავებს აი იმ ბიოველს, იმ კარმულ ვალებს, იმ კარმულ სიმძიმეებს, იმ ენერგეტიკულ ბლოკებს შლის, რომელიც არსებობს თქვენ ცხოვრებაში. ამისი არ უნდა შეგეშინდეთ. არ უნდა შეპირიქით, ეს არის გამსუფთავებელი, ბუნებრივი გამსუფთავებელი საშუალება. განსაცდელებით სუფთავდება ჩვენი ბიოველი. სამწუხარო რეალობაა, მაგრამ ესია. ცრემლებით სუფთავდება ჩვენი ბიოველი. აი ესია. შემდეგ მეხუთე, მეექვსე, თქვენი მენტალური განვითარება, რამდენად სწორად მოახდენდით ამ იღბალის გამოყენებას. თქვენი მენტალური მდგომარეობა. აი ამერიე რაღაცები. ეს იყო მეხუთე, მეექვსეც წავიკითხეთ და მეშვიდე, სადამდე მიგიყვანდათ იღბალი, რომ ქონოდათ ეხლა? სადამდე მიგიყვანდათ იღბალი? მინდა გითხრათ, რომ იღბალი ამ ეტაპზე თქვენთვის იქნებოდა დამღუპველი, იქნებოდა ცუნება. როგორი რაღაცა იცით, კი გაგეხარდებოდათ, ძალიან გაგეხარდებოდა, ბედნიერად იგრძნობდით თავს, მაგრამ ძალიან მკვეთრი ვარდნა იქნებოდა. გესმით? მკვეთრი ვარდნა. ამიტომ თქვენთვის აი ეხლა ცოტა ხანს მოითვინეთ, რაღაცები უნდა გააცნობიეროთ, რაღაცები უნდა მოხდეს კიდევ, გესმით, რომ მენტალურად განვითარდეთ. ეს უნდა იყოს რაღაცა დიდი ნახტომი, დიდი ნაბიჯი თქვენი სულიერი განვითარების, რომ თქვენ მიიღოთ ეს იღბალი. თუ იღბალი არ შემოდის, ესე იგი სამყარო თქვენ გიფრთხილდებათ, ჩემო კარგო.
გიფრთხილდება და ეს პირიქით უნდა გიხაროდეთ კიდევაც. მეორისთვის ალბათ ეს გაუგებარი იქნება, რაინაზე ვსაუბრობ მე, რა სქვია, იღბალი თუ არა გაქვს, რა უნდა მიხაროდეს, ხო? ალბათ იტყვით. მაგრამ ზოგჯერ იღბალი ისეთ დროს მიდის ადამიანის ცხოვრებაში, რომელიც როცა პირიქით ეს იღბალი არის წარმოქმნის ერთგვარ განსაცდელს, გესმით? მისი სულიერი განვითარებისთვის ხდება ეს ყველაფერი. და ამიტომ გეუბნებით, რომ ეს იღბალი ეხლა რომ გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში, ეს იქნება დიახაც, ეს იქნება დიდი ბედნიერება და ჩათვალეთ, რომ პლუს განსაცდელი და ამას კიდევ უდრის თქვენი სულიერი განვითარება. აი ესეთი გზა ჩანს. მიხვდით ხო? თქვენ თუ მზად ხართ, კი ბატონო, მივესალმები ასეთ ადამიანს, რომელიც ხელგაშლილი შეეგებება აი ასეთ განსაცდელს. იღბალი პლუს განსაცდელი უდრის სულიერი განვითარება, მენტალური განვითარება. ეხლა შეიძლება თქვენ დაგებადოთ შეკითხვა, რა საჭიროა იმისთანა მენტალური განვითარება, თუ ბედნიერი არ ვიქნები? იცით რა არის, ვისთვის როგორ? ეხლა ვიღაცისთვის მნიშვნელოვანია მატერიალური ცხოვრება და სიამენი, მიწიერი სიამენი, და ვიღაცისთვის საჭიროა მენტალური განვითარება. რამდენადაც ჩვენ დროებით ვართ მოვლენილები პლანეტა დედამიწაზე და გარკვეულ დროს, გარკვეულ დღეს ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ჩვენ სახლში, ამიტომ გირჩევთ, რომ მეტი ყურადღება მიაქციოთ თქვენ სულიერ განვითარებას. რამდენითაც თქვენ არიცით აი სახლში რა დაგხვდებათ. ხვდებით ხომ? ამიტომ ზომიერება დაიცავით. სამყაროს უყვარს ზომიერება. ოქროს შუალედი დაიცავით ყველაფერში. ფინანსურ კეთილდღეობაშიც, რომანტიკულ ურთიერთობაშიც, სიძვაშიც, სექსშიც, სიმდიდრეშიც, სიუხვეშიც, სიხარულშიც და ყველაფერში დაიცავით ზომიერება. სამყაროსთვის აი ეს ყველაფერი რაც ჩამოუთვალი არის მისაღები. რა თქმა უნდა, ბუნებრივია ეს ყველაფერი, მაგრამ ზომიერების ფარგლებში, გესმით? ზომიერების ფარგლებში. ძალიან დიდი სიხარულიც არ ვარგა, ძალიან დიდი სევდაც არ ვარგა. ზომიერად მიიღეთ ეს ყველაფერი. მეშვიდე, სადამდე მიგიყვანდათ იღბალი, რომ ქონოდათ ეხლა? კიდევ და კიდევ დამადასტურებელი არკანი ამოვიდა. სადამდე მიგიყვანდათ იღბალი, რომ ქონოდათ ეხლა? ეს შეიქმნებოდა თქვენ ცხოვრებაში როგორც ერთგვარი ტვირთი. ტვირთი იქნებოდა, ადამიანებო. ამიტომ გული არ დაგწყდეთ ეხლა, თუ თქვენ იღბალი არ გაქვთ. ეხლა თქვენ ვერ გზნობთ ხო კარგად? ესე იგი თქვენ გადიხართ რაღაცა განსაცდელის პერიოდს. ეს განსაცდელი არის თქვენი სულის მკურნალი. სულის მკურნალი. მხოლოდ ტკივილით, მხოლოდ ცრემლებით განიკურნება თქვენი სული, თქვენი ბიოველი, თქვენი კარმული ველი, თქვენი კარმული ცოდვები. მხოლოდ ცრემლით. დასრულდება ეს, დასრულდება. და ნახოთ, აი ამ დასრულებას როგორ ხედავს. ნახოთ, როდის დასრულდება, ნახოთ. დასრულებაც თქვენს ხელში არ არის. რაც უფრო მალე გააცნობიერებთ თქვენს მდგომარეობას, მაშინ დასრულდება. გაიღიმეთ, მეტი პოზიტივი დააყენეთ თქვენ ცხოვრებაში და დასრულდება აი ეს თქვენი კარმული ტანჯვა. აი ნახეთ, ცვლილებების პერიოდი. მხოლოდ ცვლილებების პერიოდი, თქვენი სულიერი ცვლილებების პერიოდი თუ დაასრულებს ამას. სულიერი ცვლილება თქვენგან უნდა დაიწყოთ, თქვენი სულის ცვლილებებიდან უნდა დაიწყოთ თქვენი ახალი პერიოდი. ეს არის 10 ცვლილებების პერიოდი. ბედის ბორბალი, ფორტუნა. თქვენს ხელთ არის ეს. ეხლა თქვენ გაინტერესებთ, როგორ უნდა მოვიქცე, ალბათ კითხები გებადებათ, როგორ უნდა მოვიქცე იმისათვის, რომ აი ფორტუნა საჩემოდ დავატრიალო, ალბათ კითხვა გაქვთ, ხო? კი ბატონო, მეტი პოზიტივით. სამყაროს უთხარით, ღმერთო, მადლობა ყველაფრისთვის. ღმერთო, მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა იმ სულიერი ტკივილისთვის, რომელიც მომავლინე, რომელიც იყო ჩემს ცხოვრებაში. მადლობთ იმ სიხარულისთვის, რომელიც მქონდა მე. შენი მადლით. მადლობა ყოველი თეთრისთვის, ყოველი მერთი ლარისთვის. მადლობა ღმერთო. ყველაფრისთვის მადლობა უთხარით ღმერთს. ანუ სამყაროს. სამყარო ამას დაგინახავთ. ბუნებრივია, იმიტომ რომ სამყაროს უყვარს მადლიერების გამოხატვა ყველაფერში. ყველა ფერში, ყოველ ნაბიჯზე, ყოველ ნაბიჯზე გახსოვდეთ, რომ სამყარო არის თქვენთან, თქვენს გვერდით.
ერთ ნაბიჯსაც ვერ გადადგამთ, რომ მას ის არ ხედავდეთ, რომ ის არ გითვალთვალებდეთ, რომ მას არ ყავდეთ თქვენ ყურადღების აი ეს არეალში. მერვე, სადამდე მიგიყვანდათ იღბალი რამდენიმე წელიწადში? სადამდე მიგიყვანთ იღბალი რამდენიმე წელიწადში? რამდენიმე წელიწადში თქვენ ჩანხართ უფრო გაძლიერებული, რამდენიმე წელიწადში თქვენ ამ იღბალს გამოიყენებთ უფრო ჭკვიანურად, უფრო გონივრულად, ვიდრე ეხლა რომ ქონოდათ. არის პერსპექტივა რამდენიმე წელიწადში და შეიძლება თქვენზეა დამოკიდებული, შეგიძლიათ დააჩქაროთ ეს პროცესი და მოიყვანოთ უფრო ახლოს, როგორ? თვით შეცნობით, საკუთარი თავის შეცნობით. აი ეს ცრემლები, რაც ამოვიდა აქ, თუნდაც აი ეს არგანი, ზურგი რომ გაქვთ შექცეული ბედნიერებისკენ და იღვალისკენ, ეს თქვენი ბრალი არ არის განა? გააცნობიერეთ თქვენი მდგომარეობა, გაუშვით თქვენი წუხარება, თქვენი ეს ნეგატიური ფიქრები წარსულში გაუშვით და დაისადგუროს თქვენს გონებაში, თქვენს გულში მხოლოდ პოზიტივმა, მხოლოდ სამყაროს სიყვარულმა, მხოლოდ ღვთის სიყვარულმა. და უნდა წარმოთქვათ სიტყვები: ღმერთო, გიყვარვარ, სამყაროს უყვარვარ მე, სამყაროს უყვარვარ, სამყარო ზრუნავს ჩემზე, სამყაროს ყველაფერი სიკეთე უნდა ჩემთვის. ეს ჩემშია პრობლემა, რომ მე ვერ ვიგებ ამას, თორე სამყაროს მე ვუყვარვარ და უნდა რომ მე ბედნიერი ვიყო. აი ეს სიტყვები წარმოთქვით, მეტი სხვა არაფერი არ გინდათ და ყველაფერი გაცილებით უფრო იცით, აი ყველაფერი ისე შეიცვლება, ისეთი თვალნათლები იქნება ეს ყველაფერი, ისეთი შესამჩნევი იქნება, რომ თქვენ თვითონ გაუცდებით, არ დაგავიწყდეთ, არ შეწყვიტოთ აი ეს მადლიერების წარმოთქმა სამყაროს მიმართ, ხო? არ შეწყვიტოთ. ეხლა ჩვენ გვაქვს აქ კიდევ ერთი არკანი დაგვჩენია. ერთი არკანი, თქვენი მუხტი, რომ მიაღწიოთ რამეს, თქვენ ჩანაფიქრს. თქვენი მუხტი, კი ბატონო, თქვენი მუხტი, მოვა, მოვა, უზარმაზარი მუხტი და თქვენ მიაღწევთ ამ წარსულს. ისა, უგაცრავთ, თქვენ მიაღწევთ აი ამ იღბალს. მაგრამ ნახეთ რა ხდება, ძალიან ფრთხილად იყავით. სამყაროდან გელოდებათ დიდი მადლი, დიდი სიხარული ჩანს თქვენი, ხო ხედავთ? მაგრამ სიფრთხილით უნდა გაიაროთ ეს გზა, რამდენადაც ყველანაირი მადლი, ყველანაირი სიხარული, ეს არის გამოცდა ადამიანის სულის, რაც უფრო ინტელექტუალური იქნება ადამიანი, რაც უფრო მენტალურად განვითარებული იქნება ადამიანი, მით უფრო ფრთხილად გაივლის ამ გზას, რაც უფრო აგივარდებათ თავში, რაც უფრო გაამპარტავდებით, რაც უფრო გაამაყდებით, უფრო მალე დაეშვებით ძირს. ამიტომ მიიღეთ ეს მადლი, ეს წარმატება მიიღეთ და გაწონასწორდით. სიხარულშიც იყავით გაწონასწორებული. თუნდაც ლატარიაში მოიგოთ მილიონი, გაწონასწორდით. ქველმოქმედებაში გაუშვით 1/1 ამ თანხის. დაეხმარეთ ქუჩის ცხოველებს, გადარიცხეთ თანხები, დაეხმარეთ ხელგაწვდილ მიუსაფარ ადამიანებს, დაეხმარეთ ტაძრებს, დაეხმარეთ მოხუცთა თავშესაფრებს. გესმით? აი ასე მარტო თქვენს თავზე ნუიფიქრებთ, ნუიქნებით ეგოისტი, გაეცით და მიიღებთ. მიხვდით ხო ამ პრინციპს? ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი, სამყარო ასე მუშაობს. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. ძალიან გამიგრძელდა საუბარი, იმიტომ რომ მიყვარს ამ თემაზე საუბარი. თუ ვინმეს გავაგებინებ აი ამ სამყაროს მიერ საიდუმლოს, ეს მხოლოდ მე გამეხარდება და ეს მხოლოდ იქნება, როიტყვიან, იცით რა არის, ალბათ თქვენს გაგეხარდებათ, ვიღაცას თუ გავუნათებ გზას, ვიღაცას თუ გავუნათებ გონებას, რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის იქნება სამყარო დამინახავს მე და მადლი გადმოვა ჩემზე, სავარაუდოდ ღმერთმა ინებოს, ღმერთმა ინებოს. მე ჩემებურად გეხმარებით თქვენ და დანარჩენი სამყარო მიცოდეს, როგორ და ვის რანაირად დაეხმაროს. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ შემოკარგებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე და იმყოფებოდით ტაროს არხზე, რომელზედაც გაიშალა თქვენთვის საჯაროდ ტარო, ოშოძენ ტარო და ვისაუბრეთ ასე თემაზე. იღბალი, რომელსაც დიდი ხანია ელოდებით. სად არის გაჭედილი თქვენი იღბალი და რა არის მისი შემაფერხებელი მიზეზი? განვიხილეთ ეს მიზეზები.
და რატომ არის შეფერხებული იქ სადღაც, ესეც გამიხილეთ, რომ ყველაფერზე მიზეზი არის თქვენში და თქვენივე თავიდან უნდა დაიწყოთ ამ ყველაფრის გამოსწორება. ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც ვიდეოს ქვემოთ წერია: 599577343. ვიმეორებ: 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, შეარჩიეთ თემა, მოიფიქრეთ წინასწარ თემა, შეკითხვები, იმიტომ რომ მხოლოდ თქვენი ჩართულობით თუ მოხდება ტაროს გაშლა და ამ პასუხების მიღება თქვენთვის, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრაზე.